Here comes the sun, do-do-do. Here comes the sun, I say, it's alright. Mm-hmm. Me Mariam Shengelia, 15 წლის, ზუგდიდიდან. ჩემი საქმიანობა ზუგდიდში არის სიმღერა და მღერი ზუგდიდის Big Band-ში უკვე 5 წელია. ძალიან მიყვარს მარტო ყოფნა განსაკუთრებით ბუნებაში. ფიქრობ ჩემს მიზნებზე, ჩემს მომავალზე, ჩემს მუსიკაზე, თუ როგორ შეიძლება განვითარდა. X Factor-ში მონაწილეობის მიღება გადავწყვიტე იმიტომ, რომ გამომეცადა ჩემი ძალები და მიმეღო გამოცდილება. Деда, რა ლამაზი ბავშვები მოდიან, კაცო, გადავირიო. გამარჯობა. სალამი. ნამდვილად წლის ხარ? მე 15-ის. 15-ის. ბატონა გოგო. საიდან ხარ? ზუგდიდიდან. ზუგდიდიდან. და გულშემატკივრები ვინ ხარ? დღეს ჩემი გულშემატკივრები არიან ჩემი Big Band-ი ზუგდიდიდან. ო! ვაუ! მუშაობ სადმე? არა, არ მუშაობ, ანუ მათ სოლისტი ვარ. და ერთად მუშაობა ქვია მაგას, ჩვენ პროფესიას მუშაობა ქვია, გართობა არ ქვია. და ძალიან მაინტერესებს რა სიმღერა. დღეს ვიმღერებ Banjo Days Rise Up. გისმენთ? ვიდი, შენ რა შეძლებ? You're broken down and tired. Live your life on a merry-go-round and you can fight it. I say to you, so we go walk it out. Open it, oh, open it, it's home. And for the heavy chatter, and for the heavy chatter, and we will rise, and we will rise, and we will rise. Uh-huh. I'll rise a thousand times again. We'll rise up. I'll run away. We'll rise up. In spite of the air, we'll rise up. And we'll do it a thousand times again. შეიძლება პირველი ვიტყვი? რა მაგარი ვიტყვი. აი პირველი ვიტყვი და ნანიკო ხაზარაძესაც ვიტყვი და ყველას ვიტყვი. ეს არის თამასა, უმაღლესი კლასის თამასა მსოფლიო დონეზე. ე თამასა. გაიცადით X Factor-ი. ერთი წუთი სტეფანე დადექი, მე მინდა გადავიღო და რომელიმე სხვა კონკურსანზე კითხავ. ერთი წუთი ეს არის მსოფლიო დონის თამასა. მადლობა. როგორ შეიძლება 16 წლის გოგო უმაღლეს დონეზე მღეროდეს არის ეს? შენ ხარ ულამაზესი, ნათელი, თავდაჯერებული და გაწონასწორებული ჩემი თვალსაზრისით. ძალიან დიდი მადლობა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი მინდა ვთქვა, გამოსვლიდან ბოლო წამამდე იყო თავისუფალი თავის სიმღერაში. ყველანაირი შესაძლებლობა გვაჩვენა და პლუს გვაჩვენა თვალები ბოლოს ახლოს მოვიდა. ძალიან ლამაზი ხარ, ძალიან ლამაზად ღერი ხარ. ერთი
ერთი დიდი უზარმაზარი კი ჩემგან. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. რა არა რო წყობა ბეგზებს გამარდა გეუნებით 4 კის. ძალიან დიდი მადლობა. ნამდვილად დამტკიცე რომ ჩვენ ვართ ევროპა, შენ ნამდვილი მაგალითი ხარ, წავი და აღარ აინტერესებს ნერვიულობ 16 წლისა გასაგები ყველა. ხო და ეს ვიდეო რომ გადაგიღე მე ყველა ჯერზე გაჩვენებ თუ შენ დაწევ თამასას, გაწყობს? ოკეი, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის სიმღერის კონკურსი. არა, შვილო, X ფაქტორი ქვია, არ არის სიმღერის კონკურსი. გაგეგმოთ. ვიცი, მაგრამ რა უნდა გამელო, ვიცი, X ფაქტორია, მაგრამ თავარი რა არის აქ იმ X ფაქტორში? არ არის თავარი, ხმარი.